ეს არ მეცნიერულად დასაბუთებული, დადასტურებული, არის უამრავი, თქვა, მაგალითი იმ რეგიონებისა თუ ქვეყნებისა, სადაც ეს პროგრამები არ ხორციელდებოდა და ხდებოდა მატება ინფექციების გავრცელების და ეპიდემიების და ქვეყნები და რეგიონები, სადაც დროულად და ადრეული და ფართე დანერგვა მოხდა ამ პროგრამებისა და პრაქტიკულად ნულამდე დაიყვანეს აივის გავრცელება ინექციურ მომხმარებლებში. აი ესეთი შედეგებიც კი არის მიღწეული, მაგალითად ინგლისში, ჩეხეთში და კიდე სხვა ქვეყნებში. ამიტომ მნიშვნელობა ჩვენაირი ქვეყნისთვის უზარმაზარია, ჩვენაირი ქვეყნისთვის, სადაც ერთ-ერთი წამყვანი გზა აივის გავრცელების არის ინექციური ნარკოტიკების მომხმარება და ცეჰეპატიტის შემთხვევაშიც ყველაზე დიდი ჯგუფი ცეჰეპატიტით ინფიცირებულთა ეს არის ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლები საქართველოში. ამ ჯგუფში პრევალენტობა ცეჰეპატიტისა 60%-ია დაახლოებით. 60%, ანუ ინექციური მომხმარებელთა 10-დან 6 აქვს ეს ვირუსი, ხო? განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ეს ყველაფერი ამ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პროგრამის და ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის კონტექსტში. დღეს ეს პროგრამები საქართველოში მხოლოდ და მხოლოდ დონორის, ასე ვთქვათ, დონორის მიერ არის დაფინანსებული გლობალური ფონდის მიერ. მოცვა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გაიზარდა და აგრეთვე არ არის ცუდი. 14 ასეთი პროგრამა ფუნქციონირებს და რომ არ მოვიტყვილო 18-დან 20000 ადამიანს ფარავენ ამ სერვისი დაახლოებით საქართველოში. ჩვენ ვახსენეთ, რომ სახელმწიფო სრულად აიღო ვალდებულება, რომ გლობალური ფონდის გასვლის შემდეგ დააფინანსებს მეტადას ჩანს პროგრამებს. ესეთ ვალდებულება შეფერების გაცვლის პროგრამთან დაკავშირებით აღებული არის. არის სიტყვიერად გამოხატული თანხმობა, რომ კი ჩვენ გავაგრძელებთ. რიცხვებში ეს ასახული არ არის. მაშინ თუ, ასე ვთქვათ, მეტადონის შემთხვევაში წლების მიხედვით არის გაწერილი, როგორ შემცირდება თანხობრივად გლობალური ფონდის წილი და გაიზრდება ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხების წილი მეტადონის პროგრამების დაფინანსებაში. შპრიცების გაცვლასთან დაკავშირებით გლობალური შემცირება ასახულია, იმიტომ რომ გლობალური ფონდი გადის ნამდვილად და იცის, როდის რა თანხას გამოყოფს და რისთვის, აი რითი ჩანაცვლდება ეს თანხები, ეს არსად ჯერჯერობით ასახული არ არის. დღეს რაც, თუმცა ხოლმე ვერბალურად არ უარყოფენ და ნუ ამტკიცებენ, რომ ნამდვილად ამ პროგრამებს არ დახურავენ. არის პროცესი დღესდღეობით საინტერესო მიმდინარეობს გლობალური ფონდის გასვლასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე იწყება ეგრეთ წოდებული გარდამავალი გეგმის შემუშავება, ინგლისურად transition plan არის გარდამავალი გეგმა. წლის ბოლოს ეს გეგმა უნდა დამტკიცდეს CCM-ის მიერ. დეკემბერში, ოქტომბერში მეგონი დრაფტი უნდა დაიდოს, კომენტარები, რევიზიები და დეკემბერში მეგონი უნდა დამტკიცდეს. აი ამ გეგმაში უნდა იყოს გაწერილი პუნქტობრივად, როგორ ემზადება ქვეყანა, თავრობაც და თქვა სერვის პროვაიდერებიც და მომდენო 2 წლის განმავლობაში რანა ბიჯებს დგავენ იმისთვის, რომ 18 წლის ივლისში მეგონი გლობალის გასვლის შემდეგ არ მოხდეს არც ერთ პროგრამის, თქო, დახურვა, ჩავარდნა და ეს გრადობა იყოს უზრუნველყოფილი. ამიტომ ეხა ყველა ამ თემაზე ნებისმიერ საუბრის წამოწყებისას თავრობა აკეთებს რეფერენს ამ პროცესისკენ, რომ ჩვენ აგერ ეხლა ეს პროცესი მიდის და დეკემბერში
ეს გეგმა იქნება დადებული, იქ ყველაფერი იქნება გაწეული. ამ გეგმებად არსებობს ეგეთი აზრი, უთქვამთ, რომ მაგალითად აი ეს ქცევა რო ხშირად ხდება შპიცების გაზიარება საქართველოში დაკავშირებულია იმ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკას, რომელიც არის რომ ხშირად ეშინიათ საფრთხის შემცველია მათთვის კონკრეტულ საფრთხეებს, ოქსოდს, ქართიაქში შესვლა და ასე შემდეგ. მხოლოდ ამას უკავშირდება ეს თუ ზოგადად ხშირად როცა აი როდა ახლა რომ მარტო ამასთან დაკავშირებული არ არის და იმ ქვეყნებში სადაც ანარკოპოლიტიკა შემა რეპრესიული არ არის, იქაც მარტო ამასთან არ არის მე მგონი დაკავშირებული, ეს არის ფაქტორი, ანუ შიში იმისა, რომ შპრიცზე გასვლის დროს შეიძლება დაგიჭირონ. თუმცა საქართველოსი და ბევრ ქვეყანაში ვიფრო არის კიდე სიტუაციური ეს რისკები რა, რაც გულისხმობ ამაში. ლონკაში მაგალითად თუ არის ადამიანი და წავიდა იშოვა, წააწყდა ნარკოტიკს, ну იქ არიწება უკვე ფიქრი რა, ეს არის ძალიან სარისკო კონტექსტი, სადაც გაიზიარებს, ხო, იმიტომ ცუდათ არის და არ დაიწებს ლოდინს 9:00-საათს ან 1:00-საათს ან რაღაცა, სანამ წავა და იშოვის ან მოუტანენ. ამ აი ესეთ სიტუაციებში ხდება გაზიარება ყველაზე უფრო ხშირად, მე ვფიქრობ. სხვა ფაქტორები, ну მე სხვა ქვეყნების მაგალითები, მაგრამ იქაც ამ კანონმდებლობა თამაშობს როლს. თუ ეს ვთქვათ ქუჩაში ხდება, სადაც მიმავალ ადგილას, მაგრამ გარეთ არასახლის პირობებში მაშინა ბუნებრივად ცდილობენ ძალიან ჩქარა გააკეთონ, რომ არავინ არ დაინახოს, არ წაუსწროს პოლიციამ და შემდეგ და მაგ შემთხვევაშიც შეიძლება და არ დაიწყონ ზურნა იმაზე, რომ ყველა საკუთარი პრინციპი კონდეს და ამ შემდეგ